გათევზვის მორიგი ეპიზოდი ჩემოკარგებო შეგახსენებთ რომ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმდგენია ინკოგნიტო ბარათი ეს არის ღამესავით ბარათი ხო იცი ღამეში რა არაფერი არ გიჩანს ვაფშე რა უკუნეთ ღამეში ეგრე ახაც არ გიჩანს შენი რაღაცეების გადარიცხვები გადმორიცხვები ახაც ეგრე ბნელა კარგი გაგებით ბნელა ეგეთი ბარათია ინკოგნიტო ბარათი დღეს ნიკუ შამყავს რომელიც მიკროფონს რას უშვება რასა ბიჭო უყურე ეს აჰა და ესე კონდეს ეს ეგეთი გნიდა მიკროფონია აქედან უნდა ეება აქედან უნდა არა ეგეთი ვერ არის 200 ლარიანი ეხა თვალად იმას ნუ მოთხო რა შეხედეთ რა ძმარი თი მოვიდა ნუ კითხულობ არა არ კითხულობ რა გინდა გოგო აი შემოდი ჯანდაბას უცებ დაწቀბული მაგ დავაი მარჯობა აი სარჩკა გადა რა ოქნა ხალხო ესეთი ამბავ დღეს მაყურებელი ყავს იმენა სტადიონზე ვარ რა სასწორო კაია ო ციჩუმე და თუ სასაცილო იცინეთ რა так ჯეირანით ვიწებთ ვინც აგებს ის იწებს რა ნიკოჩანკო ეგ თქვენი თავობისა ჩემ დროს იმენა ჯეირანი იყო დავაი ერთამდე მოიცა так ჯეირანასეთკა ჯეირა პაპარაცი ჯეირა ზურასპორტუნი მე ვიწებ კაი так შეგახსენებთ რომ იმისათვის რომ ხუმრობები გაჟღერდეს ეს თქვენი ხუმრობებია კომენტარებში მიაწერეთ თუ მე მივაწერ რომ მიმაქვს თქო ესე იგი მიმაქვს რა მადლობა აი ამეებისთვის შენი აზრით ვისი დანახვა არ გინდა ყველაზე მეტად საავადმყოფოში მიხელ გაბრიელის ჯეკ ბეგურას ხარშე ჯონი დეპი რო გადგება ჯეკ ბეგურას ფორმით რას ნიშნავს ესე იგი რა გაგძმაო კარგი არაფერი არ გჭირს რა ქვია მდიდარ კონსტანტინეს დიდარ კონსტანტინეს რა ქვია არ ვიცი კოსტარიკა ან აქცენტით ოკეი გადავრჩი კაი ჩემ ხუმრობაზე შემიძლია გაცნია ხო კი ასე რა ადგილია სადაც შავკანიანებს მოფერებით მიმართავენ შავკანიანებს მოფერებით ნიგონი მონაკო იე აი რა მე მიხდე ჩაუთვალო რაღაცნაირი კეთილი ღიმილი ქონდა კაი არა იმენა ხარხარში ჩემი გაცნობა ზამართულია ვითომ ხარაშო რა ქვია ყველიან ჭაც ჭვიშტარი ფუბელა როგორ მიმართავენ ილონ მასკს ძმაკაცები мама შენუჩი აი ვოდი აქ შე ტესლა ნორმ ესე ვიღაცა ამ ჯერა უკეთესებიც გექნება მე მგონი დავაი როგორ ამბობენ მეკრელი ბავშვები თოფს თოფი ბოდი რატომ უნდა გეშინოდეს თეთრკანიანი როცა პატიმარია თეთრკანიანი როცა პატიმარია ან ყველა პატიმრის უნდა გეშინოდეს თეთრკანიანის რატომ უნდა გეშინოდეს თეთრკანიანის იმიტომ რომ გეშინოდეს რომ მან მართლა ჩაიდინა დანაშაული აუ ბასარი არა ია ეს ისეთია ხო ხდება უფრო სიბძნე არის ვიდრე სასაცილო მაგრამ არა ავტორს ჯიგარი ხარ კი რატომ აღარ ხსნის ზარმაცი გეიმერი ახალ ტურებს ვიც გავიაზრო რატომ აღარ ხსნის ზარმაც გეიმერი ახლა რატო ახალ ტურებს ალა ლა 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 ეგეთი იყო ქასარა ა კარგი ახალ ტურებს ძალიან დიდხანს დამეწია რას იზამდა მერლინ მონრო ახლა რომ გაცოცხლებულიყო ძალიან ძვირია მე ხსნი მონრო ახლა რომ გაცოცხლებულიყო ახ, ჩემი ხმა ისმის ვარ. კი. მერლინ მონრო ეხლა რომ გასაცხლებულიყო. კაბის თემა ხო რაღაც? რა? ნო. ნო. აბა. მე გასაცხლებულიყო. კუბოს ჭერს დაკაცრავდა. აუ, ეწელი. ეწელი გასაცხლებულიყო. მაგრამ ხომ არ მეცნობა. რასაც ისღალი სანახაობა იქნება წარმოიდგინე. რას უმღერიან ბასრ პეპელას? ბასრი პეპელა ხო გაგიგია? ყოველ დღე. მიჩრელო პეპელა.
მჭრელობებელა. კარგი არ არის ცუდი მჭრელობებელა, არ იყო ცუდი. თან დანაცხოვარი. მაინც იგივე რეაქცია მექნება, არ იყო ცუდი, არ იყო ცუდი. ამ ომის პერიოდში რომელი რუსი პოლიტიკოსი მოიქცა ყველაზე კარგად? სტალინი. არა, ჟირინოვსკი. დაიბრინდა. რანაირად იწვეჭა. რა ქვია პროცესს, სიტუაციას? როდესაც დინარეს მიყავს მიაკ ბოხუც ქალი, მეც ჩავიწერო დედამოსული, რაც ისეც მერე. ხო, მერე. მიწერებს და ბებია. აა, კაროჩე, მიყავს ბოხუც ქალი. დინარეს მიყავს ბოხუც ქალი და თან ლაპარაკობს. არ ვიცი. მიწორავს ლაპარაკობს. ხო, ნუ რა. მოლაპარაკებები მიმდინარეობს. სასა გამიშრასა. ეს არაიო. რა არის ყველაზე საშიში სიტყვა ბირთვულ ფიზიკაში? ცოტა მეტი ბუქენი. უფს. მიხდი პრინციპი მომეთყო. მომეთყო, დავა. რაც ჩამიფნა. უი, დამიმლაშდა. რატო მაგვიანებს კერძი რესტორანში? რატო მაგვიანებს კერძი რესტორანში? საკუთილი კერძი ხო? რატო? ძალიან ბევრი შეკვეთა აქვს და ვერასწრებენ. უსინათლო მეგობარს როგორ უნდა ენდო? ია, ქეთ უნდა გენდეს. ბრმად. ბრმად, ოკეი, ოკეი. დიკაპრიოს რო ეუბნებიან ცოტა რაღაც დაუჯერებელს, რა სკეპტიკურად როცა არის განწყობილი, რას პასუხობს? ფილმიდან იქნება რა. ინსეფშენ რა გითხარიო? აი, საყარელი. ვის არ უნდა ეთამაშო ჭადრაკი მოგების იმედით? მე საერთოდ თამაშობ ჭადრაკს, მაგრამ მაინც მოგების იმედით ჭადრაკი არ უნდა ეთამაშო მეჭადრაკეს, მოჭადრაკეს. ინგლისელებს, რადგან მათი დედოფალი არასოდეს კვდება. ოკეი, ოკეი. ესეთ ლამაზი და კოხთა. ძრავ გამოცვლილი მანქანა რო მიყავს ხელოსანთან, კაპოც რო ახტის, რას გაიფიქრებს პირველს? რო შემოხედავს. ვერა თავის მოტორზე ეს. არიყო ცუდი? არიყო ცუდი? არიყო ცუდი, კაი. აა, რატო მეშინია ზანგებს მოჯმის? რატო მეშინია ზანგებს მოჯმის? ხო, რატო მეშინია ზანგებს მოჯმის? რა ვიცი. გონიათ რომ დნებიან. კიდე გადავა ხორობას ბიჭო გადავა. არა ძმო, აქ ისეთი უკადრებელი იყო უკვე რა კადრი არა ერთხელ რომ მიდი მიდი გადაახვია თუ გაკრაბე ეგეთ. რატო არ პასუხობს კესარია ტელეფონს? უცხო ნომრებს უბრალოდ. ყალეზე კიდია. კესარიაზე არ იყო, არა. ადრე იყო სა პროსტა. ხო ხო. რას უშლიან ნაცები ბავშვებს? ოცნებას. დაანტკნები. რომელი ყველაზე მაგარი მანქანა? რომელი ყველაზე მაგარი მანქანა? Mercedes-ი. Tu te pizzoti, gatrinolebuli, dwaivosemi, emisaupesis, emisasprodebit, emisshepchepkapchebit, emis komplikebit, xsalurebit, chaviçet, rezonator chaxsuli, priamike, bolopajokapde, emisdiskebit. Satsagina, zma, satsagina. Gina adgilida, zma. Gina gagonebuz, zma. Mena arvelodi. Mena arvelodi. კაი, ბოლო იქნებ გავარდე სამიზავი ვენას უკვე. რა кай იყო. ჯიგარ, ემიზას პედლებ. ჯიგარ, кай იყო. დაკ, რისგან იცავს ნაკურთხი მანქანა, იცი? ნაკურთხი მანქანა იცავს მეორე ნაკურთხი მანქანისგან. არი ეგეც, მაგრამ უფრო დაფიქსია, ბო? მითხარი. აი, სუეჩი რისგან იცავს ნაკურთხი მანქანა? წვიმისგან. სუხოი გამომდეს ესე ბაყვებს შორის 4-0. დავაი, დაიწყებს თქო როგორ გითხრა, იმენა სუპერი იყო ძმაო და გაიკეთე ხელცაცმანი და მირახუნე 4-ჯერ. თუმცა დუპლეტები მირთ. ოკეი, ოკეი. ოკეი. ой, разрулия. Ой. Сейдоу, докеда да. Опа. Бого.
ხო ნიშანი და ჯიგარი ხარ ძმაო აი ესე ჰუმანურები უნდა იყო ტოპე ხო ჰუმან ე ტოპე ტანჯულა ძმებო მო დავა გეპატიჟებით აქ პოდკასტშიც და აქაც მოდით და ჰუმანურად ჩაგარტყოთ ჰუმანურად ჩავარტ ჯიგარი ხარ ძმაო იმენა სრული განადგურება იყო სუხოი არ წამიგია ცვეჩიო სუხოი იმენა არ წა როგორ გეკადრება always welcome ძმაო რა ვიცი თუ რაღაცები გექნება ყოველას ხო ხოლმე ჩამიყარე ინბოქსში ხო ხედავ რეებს ვიძახი და მომაწია ხოლმე რომ რაღაცები მეც იმას ვქნა მადლობა ძმა ჯა წარმატებები არხს აღადგენ ასევე არხს არ დაუბრუნდები ნორმალურად YouTube-ში არ უნდა დაგვავიწყდა და ვერ ვიხსენებ თქვენ მოგიგდეთ ჩემი თავი ბიჭო ზიადასაც ყერავდა რაღაცა როქნათ არ გინდათ პოდკასტი დაიწყე ხა არა არა მოიცე ხო ხო კაროჩე იმენა მინდა რომ დაბრუნდეთ ისე როგორც იყავით და მთელი გული წარმატებები მაყურებელი ვიყავით სვეჩი პიონერები ხართ ასე რომ ორივეს გელი ზიადა დაბრუნდა შენც ხა მიბრუნდი მობრუნდი და გადაბრუნდი შეგახსენებთ რომ არხის გენერალური სპონსორი და კონტენტის წარმდგენი არის ღამებნე ელი საყვარელი ბარათი ინკოგნიტო რომელიც ვაფშე არაფერს არ გაგიბაზრებს რაც არ უნდა იხიმანდრო რაც არ უნდა იკაიკაცო რაც არ უნდა იბოროთ კაცო არაფერს არ გაგიბაზრებს ცირატო იმიტომ რომ აი ეგეთი ძროსლი ძმა კაცი ვითარი მე კი ერთი კვირი დაგემშვიდობები დღეს არ ყარვარ ისე როგორც ყარვარ ხოლმე და ერთ კვირაში ისევ შევხვდებით შეიძლება მანამდეც დავდო ხუი ვოზნაით რასის ტრაფიტას დავამონტაჟებ იმის მიხედვით всё ვაფშე ყოველას კისერში გაკოცეთ